მოგესალმებით, დღეს უნდა გადავიღოთ მანქანის რამპაკე. წავალ ეხლა და გადავიღებთ. ოღონდ თქვენს გარეშე გავიარე მე-9 ლეველი, არ ვიცი რატო. კაი, დავიწყოთ, მოდი. და თავიდანვე გავევლი. მოდი აი იმითი გავევლი, თორე ბოსს აი იმითი ნუ ცოტა მცირერად მინდა რა მოგლა. ბოსს სულ მარტივად ვაკლებ. აი თურმე არაფერს არ მოკლებს ეს რიკარი. კაი რა რას მე ვერ გეინებ. ოი, ოი, დავინახა. რა და ოი. მიმარა ჩემი ესეც. და გავაგორე, გავაგორე. Mi amore, mi amore. გავაგორე. ესპრესო. სინიორა, სინიორა. ოპა, რა რა. მოდი აბა. მოდი აბა, ოპა. ვინც არ იცის, აი ეგ არის აი ესეთი ის, რომელიც რაც ჩონჩხს რაც ეცვა, აი ის ამოდის ტანსაცმელი. და ეგ ცულია, რომელიც არ მინდა. განახებთ უბრალოდ მე. თორე მაგას ახლა მე არც ვინც მივიდი. და არც იმას შევედი. აი. რომის მომარტყა. მინდა მოკვლა, მაგრამ არ მაცდინა. და დამივეღე, აი, ეს შემთხვევით სუპერი გამოვიყენე. სუპერი რა ძალა. წავალ ახლა და იმპავ, პაპამ არ დამინახოს, თორე დაივიწყებს და აღარ მორჩება იმენა. აბა მესამე. გავატკბე. ოპა, აქ ის ჩონჩხია. ოპა, ოპა, მოგანი. ესეც აქ ავიღოთ და გაჩვენებთ, რომ აქ არის აი ესეთი რაღაცა. მე კიდე არ მორჩა ის პაპა. და იმას გაჩვენებთ, თორე მაგას სულ ავიღებდი ახლა. არ ავიღებდი. არ ავიღებდი, აჰა. სულ ეს ისა რატო ამოდის მე? როცა ვთამაშობ, თუ ეს არ ამოვარ და არა რა. რა წავალ აბა, წავალ და ოპა. დღეს ბოსის მოკვლის დღე იქნება, ვინც არ იცით. მაგის თქმა დამავიწყდა. და ბოდიშს გიხდით, რომ ეგ არ გითხარით და ცოტა გვიანად გითხარით. კაი, აბა, ეხლა მეათე ლეველი. არა და ვალს კვლავ მქონდა აღებული მეცხრე ლეველზე ტყუილად გავიარე. მაგრამ მე მინდა რომ გაჩვენოთ ყველაფერი. ცოტა სწრაფად მინდა რომ მოვკლა ბოსი. ეს არ მინდა. გავყიდი. წავედი, წავედი, ეხლა წავედი, წავედი, წავედი. აი ხო მოვკლით. მოკვდა. მეთქი არ მოკვდა და აქეთ მესხოლა. ო, სულ ესენი რატო ამოდის? ამას ცეცხლოვანი ის რო ქონდა, ცეცხლოვანი რო არ ქონოდა ერთი 7 დემეიჯი ექნებოდა. ოპა, ისევ წავედით. კაკეთებობა! ოპა, ჩამო. აი ესე ძმა, ხეში. ოპ. აი, აი ეგ ეხლა ესე შემიძლია ასვლა, მაგრამ ასე ვიცვალებ, შეგიძლიათ აი იმით ახვიდეთ. მაგრამ მე უფრო ის მინდა ძნელად. მაგრამ დრო გადის ეგრე, დრო, დრო. აი ეგრე და ესეც ყველა ჩამოვარდა. გაიღე რა. ოპა. აი ეგ. ახლა იქეთ წავიდეთ. და სოლდერი მე ამისი. სოლდერ, სად ხარ სოლდერ? ამითი გავაღო ეგ რაღაცა. ბოსი უნდა მოვკლა, ბოსი. კაი. აიო, ახლა ბევრი ლაპარაკიც არ გვინდა, აი მის თავი უნდა მოვკლათ. ეს ადრე ჩვენიანი იყო, მაგრამ ვიღაცამ მოკლა. დედოქარმა? თუ ვინ მოკლა? ჯგორა. რა მეთქი, რამე ცუდი ხო ვერ გავა. ოი. ოპა, სათქო დავქში. მოკვდა. ბოდიშით, მაგრამ ესე მარტივად ვერ მოვკალი. არ მინდოდა ესე მარტივად მემეკლა ბოსი. ყველა ეტყვით ეხლა ბანძობა აუღია. არ ჯობოდა აი იმით რო არ მომეკლა. აი ამას გავყიდით, თქვენ თუ გინდათ გაიკეთეთ ხოლმე. მადლობა, მადლობა, მადლობა გოგონი. და ეს გოგონიც გავაცოცხლე. გავაცოცხლე რა. უშველე. თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და აი პაპაც აქა გაჩუქებო ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და გამოიწერეთ. აუცილებლად ავიდეს ეს ვიდეო 20 ლაიქზე. აი ხო ხედავთ, ბოსი მოვკალი და 20 ლაიქზე ავიდეს რა. აი დღეს რო გადავიღე ვიდეო არ ავიდა. ვაფშე ნახვაც არ ქონია, ამიტომ გუშინდელთან შედარებით 4 ნახვა ქონდა. ერთი მე ვნახე და სამი ვიღაცამ, ამიტომ გთხოვთ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ ისწავლოთ მერე რები იმალება ამ მაგის რამბაში. ახლა კიდე დაგემშვიდობებით, კარგად.